როგორ შევარჩიოთ პროფესია და როგორ დავგეგმოთ კარიერა? ამ საკითხთან დაკავშირებით გურჯაანის ახალგაზრდული საბჭო აბიტურიენტებისთვის ტრენინგების ჩატარებას გეგმავს. პროექტის მიზნებსა და გეგმებზე დღეს წევრებმა შეხვედრაზე ისაუბრეს, ტრენერები მოსწავლეებს სხვადასხვა პროფესიის შესახებ მიაწვდიან ინფორმაციას, რაც მათ სწორი გადაწყვეტილების მიღებაში დაეხმარება. გურჯაანის ახალგაზრდული საბჭო 31 წევრსა და ამდენივე მოხალისეს აერთიანებს. კლუბი ახალგაზრდებს პიროვნულ განვითარებასა და სამოქალაქო პასუხისმგებლობის ჩამოყალიბებაში ეხმარება. პროექტი ითვალისწინებს და ემსახურება დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებისთვის, განსაკუთრებით აბიტურიენტებში, პროფესიული ცნობიერების ამაღლებას. ანუ ამით გვინდა ხელი შევუწყოთ ახალგაზრდებს, რომ უფრო სწორად ჩამოყალიბდნენ თავის არჩევანში, რომ სამომავლოდ დრო არ დაკარგონ ცვლილებაში პოზიციების თუ სხვადასხვა პროფესიების თუ ასე შემდეგ და პირდაპირ თავიდანვე ჩამოყალიბებულად დაგეგმონ თავისი მომავალი. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ეს ახალგაზრდებისთვის და აუცილებელიც, რომ არ აყვნენ რაღაცა, მოდი ასე ვთქვათ, მეზობლის, მეგობრის ნათესავის თუ ასე შემდეგ აზრებს და თვითონ მიიღონ საკუთარი პიროვნებიდან, საკუთარი შესაძლებლობებიდან და საკუთარი მდგომარეობიდან გამომდინარე სწორი გადაწყვეტილება, რომელიც მათ ცხოვრებას წინ წაწევს. როგორც იცით, პროფესია ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, პროფესიის არჩევა ადამიანის ცხოვრებაში და იქიდან გამომდინარე, რომ ეს ისეთ ასაკში ხდება, როდესაც ჯერ მთლად ჩამოყალიბებული არ არის ახალგაზრდა. ვფიქრობ, რომ საჭიროა ის ადამიანები დაეხმაროს, ყველა ახალგაზრდას დაეხმარონ, ვინც გარკვეულწილად გაავლო ეს პროცესი და ფსიქოლოგიის მიმართულებით თუ ახალგაზრდებთან ურთიერთობის თუ ბაზრის კვლევის თუ პროფესიული განვითარების მიმართულებით საკმაოდ გამოცდილები არიან და მოღვაწეობენ ამ მიმართულებებში. ჩვენს რეგიონში იგეგმება სამდღიანი ტრენინგი, რომლებიც ახალგაზრდებს დაეხმარებათ საკუთარი ინტერესების და მიზნების გააზრებაში. სამდღიანი ტრენინგი მოიცავს პრაქტიკულ სესიებს და დისკუსიებს. გურჯაანის ახალგაზრდული საბჭო აკეთებს პროექტს, რომელიც ხელს შეუწყობს ახალგაზრდების განვითარებას, ასევე ერთმანეთთან შეკრებას და დაახლოებას, რომელიც იქნება ძალიან საინტერესო, ხელს შეუწყობს ახალგაზრდების პროფესიული განვითარებისთვის ძალიან ბევრ რამეს, ასევე გვექნება ტრენინგი, რომელშიც მონაწილეობის მიღება შეიძლება გურჯაანისა და არა მხოლოდ გურჯაანის ახალგაზრდა.